გამარჯობა, ეთერშია ღამის ამბები და ჩვენ მისი წამყვანები კია ხუხაშვილი და მე დიანა ტრაპაიძე. გამარჯობა კიდევ ერთხელ. მოგესალმებით. დავიწყოთ დღის ამბების შეჯამება. არა მხოლოდ დღის, არამედ კვირის და ძალიან საინტერესო კვირა იყო, მაგრამ დავიწყოთ ინტერვიუთი, რომელიც მას შემდეგ რაც ეთერში გავიდა, პრინციპში ანონსიდანვე მიიპყრო ყურადღება და დღეს მთელი დღის განმავლობაში არის გარჩევის თემა. ყველა თავის საკბილოს ნახულობს ამ ინტერვიუში, ზოგისთვის ეს არის ომის თემა, ზოგისთვის პრეზიდენტის პროტოკოლის თემა, ასევე იქ საინტერესო იდეა იყო ერთი მისგან, რომ მაღალი თანამდებობის პირები სჯამრთელობა მუდმივად მოწმდებოდეს წელიწადში ერთხელ და აი ამ ცნობის გარეშე შეუძლებელი იყოს მაღალი თანამდებობის დაკავება. თქვენ რა მოგეწონათ ზურაბიშვილის ინტერვიუდან? ხო, ეხლა რა მეწონა რა არა, ალბათ სახელმწიფოებრივად მაინც და მაინც დიდი მნიშვნელობა არ აქვს, ხო? თავარი, სამ რაღაცას გამოვყოფ ეხლა. პირველი არის ის, რომ ზურაბიშვილი არის ადამიანი, რომელიც თუ რამეზე პასუხისგაცემა არ უნდა ამბობს, რომ ეს ჩემ კონსტიტუციურ ფარგლებში, ჩემი კონსტიტუციურ ფორმატს, ჩემ მოვალეობებს ცილდება. თავს არიდებს, მაგრამ რაც თვითონ აინტერესებს, შეუძლია სხვის ბოსტანშიც გადავიდეს. ხო, აი ეს წინააღმდეგობრივი საკმაოდ გაუგებარი ლოგიკა დამახასიათებელია მისთვის, ხო? ეხლა რაც შეეხება, რა ვიცი, აბა ამ პროტოკოლზე რა სიტყვის შენ ამ პროტოკოლზე? თან საინტერესო იყო სხვათა შორის ჩვენ დღეს მოვუძებნეთ დაუკავშირდი სხვათა შორის ადამიანებს, რომლებიც რაღაც პროტოკოლის მამებად ითვლებიან ამ ქვეყანაში ოდითგან და მათ ასეთი რამ მითხრეს, რომ კარგი ტონია, როცა პირველ ინტერვიუს მართავს რეზიდენციაში, დროშის, აი ამ ატრიბუტების ქვეშ. ეს არის ინსტიტუტის პატივისცემა, მაგრამ ეს პროტოკოლი, თავად პროტოკოლის ადამიანები, რომლებიც პროტოკოლს ხელმძღვანელობდნენ, ამბობენ, რომ პროტოკოლი არ არის დოგმა და მისი დარღვევა ყოველთვის შეიძლება. სხვათა შორის, ასეთი ტიპის ქვეყანაში მხოლოდ პროტოკოლზე არ არის საუბარი, სადაც პირდაპირი ლეგიტიმაცია აქვს, ასეთი საერთო სახალხო არჩევნების გზით არის მოსული ლიდერი, მას ყოველთვის შეუძლია რაღაც პერსონალური ფაქტორი ჩართოს წესსაც გადაუხვიოს პროტოკოლსაც და როგორც თქვენ თქვით, მეც დავკვირვები ვარ, რომ ის ხშირად ეფარება ამ პროტოკოლს ან კონსტიტუციას. მაგალითად, პარლამენტში როცა შიდა პოლიტიკაზე იყო კითხვები, სულ ამბობდა, რომ იცი რა, მე აკრძალული მაქვს კონსტიტუციით, რაღაც შიდა პოლიტიკურ პროცესებში ჩარევა. და ცენზურაზე დაიწყო ლაპარაკი. და სხვათა შორის ეს ზუსტად აკრძალული აქვს კონსტიტუციით, იმიტომ რომ მას არ აქვს საკანონმდებლო ინიციატივით შემოსვლის უფლება. აი ზუსტად ამ დროს ხო თვითონაც ხო თქვა, რომ აი უნდა დავილაპარაკო ცილის წამება და ასე შემდეგ, ხო ისაუბრა და მე რაც თავარია უმრავლესობაც ეთანხმებოდა, რომ აი კი ბატონო განვიხილოთ და ასე შემდეგ. რაც შეეხება ამ პროტოკოლს, ხო ეხა დიანა რომელ საუკუნეში ვცხოვრობ საერთოდ, ხო აი სადა ვართ. დღეს ეს საუკუნე არის თავისუფლების ნიშნით მიდის, ხო პროცესები. რა პროტოკოლზე ვლაპარაკობ? ამერიკის პრეზიდენტები გასართობ შოუებში დადიან და ცეკვავენ და საქართველოს პრეზიდენტიც სხვათა შორის ყველაზე პოპულარული პრემიერ-მინისტრია კანადის, თუ არ მეშლება, მიკი მაუსიანი წინდებით დადის, ხო? საერთოდ რაზე ვლაპარაკობ? მისი წინდები არის როგორც ცალკე თემა, ასე ვთქვათ, რაღაც მისი სახე შექმნა მისმა წინდებმა. რა თქმა უნდა, ასე რომ, აი ესეთი აპელირება, ეს ძალად ნობური პროვინციალიზმს დავარქმევდი ამას, ხო? სნობები 21 საუკუნეში სნობისტური პოზიციებიდან გამოდის ადამიანი, რომელსაც აქვს პროვინციალიზმის კომპლექსი, ესე რომ ვთქვათ, ხო? აი ეს დავინახე სალომე ზურაბიშვილში, აი ამ პოლემიკასთან დაკავშირებით. რა შუაში თქვი რომ მე მინდოდა რომ აქ ყოფილიყო ბევრად უფრო სწორი იქნება. ეხლა პროტოკოლი და თქვი რომ ეს არის ახალი რეზიდენცია, რომ გინდა დაამკვიდრო აუდიტორიისთვის, რომ ეს არის ადგილი, საიდანაც შენ აი ამ ადგილის პატივისცემა გაჯდეს მაყურებელთან საზოგადოებაში, რომ ათონელის რეზიდენცია ეს არის მისი ახალი მისამართი. უამრავი ფაქტორი შეეძლებოდა ამის ახსნა. არ მომეწონა მისი ეს გამოსვლა, რომ მე ხა მიმართავდი ქალბატონ სალომეს, რომ კი ბატონო გავიგეთ ეხა პროტოკოლი და ჩვენ არ ვიცით და თქვენ ყველაფერი იცით, რა თქმა უნდა, მაგრამ
თუ პროტოკოლზე ვლაპარაკობთ, კაცო, დრეს-კოდიც არის პროტოკოლის ნაწილი რა. ნახეთ რა სურათი თქვენ და დალია გრიბაუსკაიტე ციტად ხალიჩაზე რო დგეხართ. მოგწონთ თქვენი თავი, ხო? მან თქვა რომ რაღაცა ყველანი გადავიქეცით არა, რა შუაშია ცხოველთა უფლებების დამცველებად. ცხოველზე არ არის ლაპარაკი და არც პეწზეა ლაპარაკი, როგორ ახარ ჩაცმული თორე ეხა იქ ისე ცხოველის ის არის ქურქია, ამაზე არ არის ლაპარაკი, ხო? თვითონ ნახოს ეს სურათი და ობიექტურად შეაფასოს. მას არ აქვს სხვათა შორის ის ძალიან კარგად გამოიყურება ხოლმე, ეს მისი კარგი ნიშანია მასში, ის ყოველთვის ეფექტურია. და იქ რა მოხდა მაშინ ლიტვაში კაცო? ნუ ესეთი ამოვარდნები არსებობს, ასეთ თვალში მომხდა მაგალითად მეც მარგოლაშვილთან მივიდა და რაღაც ველოდებოდი სხვა ტიპის სხვანაირ ფორმაში. მე არ ხედავ ამაში ტრაგედიას, მაგრამ ადამიანი, რომელსაც აი შეიძლება ეს რაღაცა დაემართოს, პროტოკოლზე ჩვენ არ უნდა გველაპარაკებოდეს რა. მოგეთ პროტოკოლს თავის შეფარება არ იყო სწორი გადაწყვეტილება ალბათ. იმიტომ რომ მასე თუ არ სხვათა შორის აი მართლა მთელი მისი განცხადებები, რაც ის პრეზიდენტია, მიდის ამ ნიშნის ქვეშ, რომ ამას მე კონსტიტუცია მიკრძალავს, ამას მე კანონი მიკრძალავს, ახლა აღმოჩნდა რომ სტუდიებში სიარულს პროტოკოლი უკრძალავს, ამ დროს ჩვენ გვახსოვს პრეზიდენტი, მისი წინამორბედი, რომელიც ყველა ამ არხის ყველა გადაცემაშია ნამყოფი რამდენჯერმე და რეაქციაში ხომ ყველგან დადიოდა. ბიძინა ივანიშვილი, კაცო, გავანებოთ თავი, ბიძინა ივანიშვილი კავკასიაში დავდიოდით ერთად. ბიძინა ივანიშვილი პრეზიდენტი არ იყო ეხლა, ესეც ვაღიაროთ, ზურაბიშვილი ამბობს, რომ პრეზიდენტის პროტოკოლი არსებობს ასეთიო და რაც ვსაუბრობთ, ხო, ჩვენი კონსტიტუციით მით უმეტესად რა პრეზიდენტზე ვსაუბრობთ, თვითონ იშორებს ყველაფერს, რა კომპეტენციაც ჰქონდა, ისიც კი მოიშორა, ხო, შეწყალება არ მინდა, ეს არ მინდა, ეს არ მინდა, ანუ ფაქტობრივად წმინდა სიმბოლური არა, მან თქვა გუშინ სხვათა შორის ინტერვიუში, რომ შეწყალების კომისიის წევრების შერჩევის საკითხი ვიშორე და არა თავად ეს ფორმატიო. მოგეთ ის ყოველთვის ეძებს გამოსავალს არადა მისი პიროვნული ნება, მისი ინიციატივები, მისი განცხადებები სწორედ ასეთი ტიპის ქვეყანაში, სადაც ინსტიტუციები არ არის გამართული და ასეთი ლეგიტიმაციის, იმიტომ რომ მართლა საერთო სახალხო არჩევნების გზით ძალიან ცოტა ფიგურაა, ვისაც ვირჩევთ ამ ქვეყანაში და ბოლოჯერ როცა პრეზიდენტს ვირჩევთ, მას გაცილებით მეტის გაკეთება შეუძლია. ფიქრობ თუ არა რომ სულ არ არის საჭირო ასეთი თვითშეზღუდვების დაწესება? არა, ნუ ჯერ ესეთი ეს რო საჭირო არ არის ესეთი პრობლემაა, მაგრამ თქვენ მთავარ პრობლემას გავუსვით ჩვენ აქ ხაზი, ხო, რომ აი წინააღმდეგობრივია მისი აი ეს ლოგიკური გამოტყორცნები, ხო? ერთის მხრივ ამბობს, რომ ეს ჩემი კომპეტენცია არ არის, მეორეს მხრივ შეუძლია სხვის კომპეტენციაში გადაიჭრას უცბად და ეს გააკეთოს აბსოლუტურად, ესე რომ ვთქვათ, აი ესეთი იმპერატიული ტონით. და ეს სხვა შორის ეს მთავარი ხა პროტოკოლს რო თავი გავანებოთ ეს არის მნიშვნელოვანი თემა, ხო? მეორე თემაა ბევრად უფრო მძიმე, სადაც აგრეთვე აი ეს წინააღმდეგობრივი ლოგიკით იქნა აგებული მთელი აი ეს თემა, რაც სახელმწიფოებრივად პრობლემატურია. აი ნახეთ, აი როგორ ააგო ლოგიკური კონსტრუქცია, ხო? ერთის მხრივ ამბობს, რომ რუსეთი არის აგრესორი. ეს არის სწორი, რა თქმა უნდა, სწორი შეფასება. ჩვენს ქვეყანაში ომს ვერ დავიწყებდით. რა თქმა უნდა და იქვე ამბობს, რომ ნუ მაშინდელმა ხელისუფლებამ დაბომბა ცხინვალი, ხო? და ეხა რატომ არის ეს ორი რაღაცა წინააღმდეგობაში? იმიტომ რომ კი ბატონო, სამზარეულოში ეხა შეიძლება ჩვენთან დაждდეს და ესეც თქვას და ბევრი სხვა რამეც თქვას, ხო? და რაც უნდა ის უქნია, მაგრამ ბიჭო ის თუ პრეზიდენტი როგორც ქვეყნის პრეზიდენტის სიტყვას წონას აძლევს და პროტოკოლზე გველაპარაკება და ეს შემდეგ ის ხონდა ესმოდეს რომ მისი ყველა ნათქვამი სიტყვა მარტო ქვეყნის შიგნით კი არ რჩება, კაცო, ქვეყნის გარეთაც ყველა იწერს და თავის სასარგებლოდ იყენებს, ხო? როდესაც ჩვენ აცხადებ რომ ჩვენმა ხელისუფლებამ დაბომბა ცხინვალი, მე არ ვამბობ ეს მართალია ტყუილი, ამას საერთოდ არ ლაპარაკი, კაცო. ამას რო ამბობ და თან ამას რო ამბობ იმ ფონზე, როდესაც გარკვეული სასამართლო პროცესები მიმდინარეობს და მომავალში შეიძლება ბევრი ესე რომ ვთქვათ სამართლებრივი დავა გქონდეს ჩვენ კიდე რუსეთთან 2008 წლის თემასთან დაკავშირებით, ხო? ამით ხო პირდაპირ არგუმენტს აძლევ შენ მეორე მხარეს. რატომ? იმიტომ რომ ამ პრეზიდენტის ამ გამონათქვამის შემდეგ რუსეთს ყოველ შეუძლია თქმა. კი ბატონო, მე შემოვედი
მაგრამ იმიტომაც შემოვედი, რომ ასეთი წინაპირობა არსებობდა. მოსახლეობა ჟლიტავდა, ის რასაც ამბობენ, რომ გენოციდი და ასე შემდეგ. შორის მე წინააღმდეგობრივი პოზიცია მაქვს როგორი. გეთანხმებით მაგ ლოგიკაში სავსებით, თუმცა ასევე ეს არ ეხება სალომე ზურაბიშვილის განცხადებებს ამ კონკრეტულს, მაგრამ ასევე ვფიქრობ, რომ სიმართლე თუ კი ასეთი იყო ჩვენი მხრიდანაც გადაცდომები, ომთან დაკავშირებითაც, ყველაფერთან დაკავშირებითაც ისტორიის შელამაზებას არ ვემხრობი და მუდამ მომხრე ვარ, რომ ყველაფერზე ვიცოდეთ, თუნდაც მძიმე, მაგრამ სიმართლე და ჩვენ როგორც ქვეყანა ვიყოთ თვითკრიტიკულებიც. იმიტომ რომ მე ადამიანურადაც ასეთი პოზიცია მაქვს, ყველაფერში ვცდილობ საკუთარი თავის კრიტიკით ესეც არის გზა, მაგრამ როდესაც შენ იმყოფები ფაქტობრივად გრძელ ომში, ხო, ომი ხო არ დასრულებულა, მოდით ესე ვთქვათ, ხო, სიმართლე რა თქმა უნდა ისტორიაში უნდა ჩაიწეროს სიმართლე. მაგრამ სიმართლე არ შეიძლება გახადოს შენ პოლიტიკის, ესე რომ ვთქვათ, პოლიტიკის ფუნდამენტად, ხო? როდესაც შენ ომში ხარ, აი ომი რო დასრულდება, მე კი ბატონო ისტორიაში შენ ჩაწერე სიმართლე, მაგრამ როდესაც ომში ხარ და შენ ესე რომ ვთქვათ მიკრო რაღაცა მუდამ დარტყმების ქვეშ ეს გასაგები ამ კონკრეტულ ეპიზოდზე არ ვიგულისხმე ზოგადად. ბატონო ჩვენ დავჯდეთ, ქალბატონი სალომეს მოусმენ და შეიძლება სწორია მისი ლოგიკა და შეიძლება დავეთანხმო კიდევაც, მაგრამ კაცო, მაშინ გამოვიტანოთ, რატო გვაქვს ის მაშინ რა პრეტენზიები გვაქვს რუსეთთან? მარტივი კითხვა დღეს წოლუკიანი იყო პარლამენტში და იქ იყო ასეთ ტიპის ოპოზიციის მხრიდან შეკითხვები დასმული, რომ აი თქვენ ყვებით ამას და იქნება ეს ყველაფერი შეკითხვები კი არა ესეთი შეთავაზება, რომ მოუყევით პრეზიდენტსაც ეს ყველაფერი, აუხსენით პრეზიდენტსაც, იმიტომ რომ თქვენი რიტორიკა და მისი აცდენილია ერთმანეთში ამის მოსმენა მოუწია დღეს წოლუკიანსაც. სამწუხაროდ პოლიტიკოს უწევს სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე, ის კი არა ტყუილის თქმა. დიახ. სიმართლის ბოლომდე არ თქმა, ხო? ეს არის დაუწერელი კანონია, კაცო, პოლიტიკოსი, რომელიც სახელმწიფო ინტერესების საზიანოდ და სიმართლის სასარგებლოდ ყველაფერს ამბობს, რაც ენაზე მოადგება, ხო, ის პოლიტიკოსი არ არის, ხო? იმიტომ რომ ის აზარალებს უფრო დიდ ამ დროს რაღაცები გვინდა რომ მას მოადგეს ენაზე, იმიტომ რომ პროცესი ისეთია რომ ბატონო მე თავაზობ რომ თუ ენაზე რამე სჭირდება მას ვთქვათ კიდევ აქტიური ცოცხალი პროცესის შემოტანა პრეზიდენტის მხრიდან და არა პროტოკოლზე და კონსტიტუციაზე ამოფარება მუდმივად. რა თქმა უნდა თუ მოადგება რამე ენაზე და ისა ჯერ დაფიქრდეს კარგად რა არის სამზარეულოში სალაპარაკო და რა განცხადებაა საჯაროდ გასაკეთებელი და მე ელაპარაკოს. კიდევ ერთი თემა, რომელიც საინტერესო იყო გუშინ რაც ხდებოდა პარლამენტში, ჩვენ წინასწარ ვისაუბრეთ, თქვენ ამბობთ რომ ეს კომიკური იყო, პოლიტიკური დალტონიზმის პრობლემა, ტექნიკური გაუმართავობა, ბოლოს თვლა და აკუსტიკამდე დავიდა ყველაფერი. მოდ რაღაც რა ხდებოდა რეალურად მთელი სიტუაციის მთელ კომიკურობას ალბათ გადმოსცემს კომენტარების ნაკრები, რომელიც ჩვენ შევთავაზებთ მაყურებელს და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. რეალურად აქ წითელზე იყო მისაჭერი თითი თუ მწვანეზე ეს გახდა გარკვეული პრობლემა. თავარია რომ ქუჩაში გადასვლის დროს არაერიოთ წითელი და მწვანე და აქტუალებად და მეორეჯერ ჩატარებენ ამისთვის კენჭისყრას, ამას საქართველოს გადაიტანს. ახალი შემოთავაზება მაქვს ყველა გაუგებრობის თავდასაცილებლად. პარლამენტარიზმის აკვანს ბრიტანეთს მიუბაძოთ. თავებს რო ითვლიან, ხო, ერთ ოთახში გადიან მომხრეები, მეორე ოთახში მოწინააღმდეგეები და იქ ითვლიან ესე head count ქვია ესე თავებით, გამორიცხულია რამე შეცდომა ფერებში, განწყობაში. თქვენ ფრაქციებში დატესტეთ და თუ გაამართლეს მერე ჩვენ პარლამენტში გადმოვიტანთ. მადლობ. არაფერი არ ისმის აბსოლუტურად უკან რა. იცით, ამიტომ ხანდახან რაღაც გაუგებრობები ხდება. კანონის დასახელებებსაც კი ვერ გებულობთ, ესე იგი რაზე არის კენჭისყრა და ძალიან დიდი თხოვნა გვაქვს. აქ არის საშუალება სანამ გამოსწორდება, რომ ყურცასმენები იქნებ, ყურცასმენი მაინც რო გავიკეთოთ, რომ ბოლო რიგში ჩვენ ვართ პარლამენტის სხდომის დარბაზის გარეთ. არაფერი არ გვესმის, ვერ ვღებულობთ მონაწილეობას და ამის მთავარი პრობლემა, როგორც ხედავთ, არის აკუსტიკა. რაღაც ამ კუთხით გვიშველეთ ან ყურსასმენები რაღაცები მოგვეცით, თორე ფაქტიურად ძალიან სერიოზული პრობლემა გვაქვს. დალტონიკი თუ არის ვინმე პარლამენტში ამის თაობაზე ამსმენი ექიმი გახლავართ და დალტონის დაავადება მე მგონი არცეც არ ჭირს.
იყო ეს რეალურად ტექნიკური პრობლემა. სამ ადამიანმა უმრავლესობიდან მისცა წინააღმდეგი. ერთი ლევან კობერიძე ამბობს, რომ მას არ არევია პულტები, თითის მისაჭერი ხილაკები. ორი არის აქედან ერთის კომენტარი მოვისმინეთ ჩვენ რატიო ნათამიშვილი, რომელიც ამბობს, რომ იქ რაღაც ტექნიკური ხარვეზი იყო. რატომ გადაწყვიტეს, რომ ამ ერთი პრეცედენტით რაღაც ტექნიკური ხარვეზისთვის გადაებრალებინათ ეს ყველაფერი ძალიან უცნაურია და მე მახსენდება თქვენ ერთ კონკრეტულ ფრაგმენტზე თქვით თუ არ ვცდები წულუკიანის განცხადებაზე, რომ მისი ადრესატიო სულ არ იყო, მისი ადრესატი ჟურნალისტებს კი არ ელაპარაკებოდა და საზოგადოებას, ან სხვა ადრესატი ყავდა, აქაც მგონია, რომ რაღაც ხვის წინაშე თავის გასამართლებლად მოიგონეს ეს ტექნიკური პრობლემა. ეს სიტუაცია, აი როგორ შეიძლება შეაფასო, რომელიც მოხდა გუში პარლამენტში. ამაზე შეიძლება უკვე აი რა ფაზაში გადავედეთ დიანა, ხო? ანუ თავიდან იყო ეს ბაბილონის გოდოლი მithქვამს, ეს მანკიერი რაღაცა გაუგებარი აბსოლუტურად კონსტრუქცია სახელმწიფოებრივი, სადაც აი როგორ მიიღება საერთოდ გადაწყვეტილება, ფორმირება როგორ ხდება გადაწყვეტილება, მიიღება როგორ ხდება, ამის იმპლემენტაცია როგორ ხდება, აბსოლუტურად გაუგებარია. აი რო გითხოთ თქვენ ახლა პარლამენტარებს, ხო? რის საფუძველზე იღებენ გადაწყვეტილებებს, ხო? არც იკრიბებიან, არც მსჯელობენ, არა პირდაპირ SMS-ებს უგზავნიან, უკვე აქამდე მივიდნენ, ხო? და ამ SMS-ებით მართვა გაჭირდა ამ ბოლო დროს. ჩვენ ამას ვხედავთ, ხო? აი ეს message box-იც ავადსახსენებელი გახდა, ну, არ ვიცი ახლა რის საფუძველი. და ამ message box ვინც წერს, რო გითხოთ თქვენ დეპუტატებს, არიციან. message box-ი არის, აი თითქოს იქ პირდაპირ ციტატები ბიბლიიდან. რომ არიციან კი არა, კარგადაც იციან, უბრალოდ აქამდე ცდილობენ ასე არ დაწვრილმანდნენ, რომ ამ თემაზე ისაუბრონ. ალბათ რაღაც PR სამსახურის ჯგუფში იწერება, რაღაც PR ჯგუფი ადგენს მთავარ სათქმელს. თავიდან აი როგორ დაიწყო ეს გრევის პროცესი და აი რა გახდა პირველი ეტაპი რა იყო, ჩვენი ემოციები რა იყო, ხო? ჩვენი ემოციები იყო, რომ ჩვენ დავინახეთ აი რაღაც ტრაგიკული შეგრძნება გქონდა, რომ ეს ხელისუფლება, რომელიც, ну, ჩვენთან ერთად ჩვენ მხარდამჭერები ვიყავით, ხო? ეხლა მე თლაჩიგნით ვიყავი, ხო? და იმედგაცრუება რაღაც ტრაგიკულ და ეს დრამატულ განწყობაზე გაყენებს, ხო? მეორე ეტაპი, მეორე ფაზა უკვე აი ამ რღვევის იყო ტრაგიკომედია, როდესაც, ну, თან ბრაზდებოდი და თან მეცინებოდა. და ეხა დადგა მესამე ფაზა. ეხა მარტო მეცინება ვერ ბრაზდები. აი რანაირად უნდა გაბრაზდე აი ამ აბსურდზე, ხო, რაც ჩვენ უყურებთ. აი რაც პარლამენტში გუშინ ხდებოდა და მე ამის კომენტირება, რომ თურმე იქ ღილაკები აერიათ და ბოლო რიგში თურმე ცუდად ისმის, ხო? ნუ ეხა აი რა კომენტარი უნდა გააკეთო ამაზე, ხო? ანუ დღეს სხვათა შორის კობახიძე მე ჩვენი კანონ პროექტია მწვანეს რაღაც ლამის თქვენ თქვით მე მგონი რომ ჯობია პირდაპირ გამოაცხადო მწვანე ღილაკს დააჭირო ან მარჯვენა მარცხენა ან თანაშემწეები დაიქირავ ხო რაღაცა უფრო რა გამოჩნდა აი მე როგორ დასკვნა გამოვიტანე პოლიტიკური კლასს შორის სხვაობა გამოჩნდა ეს წასულები პოლიტიკურად უფრო გამოცდილი, ну, ეკაბესელია პოლიტიკურად ბევრად გამოცდილია, ვიდრე დღეს ოცნებაში მყოფი შემადგენლობა და ეს პოლიტიკური კლასის სხვადასხვა კლასში ყოფნა გამოჩნდა თვალნათლივ. აი ერთი ეკა აქეთ, იქეთ გიგაბოკერია და ყველანი დანარჩენი და ამ ორ ადამიანს ორი დღის განმავლობაში მიყავდა, ну, ერთი დღის განმავლობაში, იმიტომ რომ დღეს სხვები აქტიურობდნენ ეკა, როგორც ჩასტია წულკიანთან. ჩვენ ერთ გადაცემაში გამოვიტანეთ მე მგონი ხო აი ვინ არის დღეს აი მოდი სტრუქტურა შევხედოთ ქართული ოცნება ვინ არის ხო აი ვინ არის ეს უმრავლესობა ჩვენი გუნდი და ჩვენი გუნდი რო იძახიან ხო ეს არის მაჟორიტარები ხალხი რომელიც პარტიიდან პარტიაში გადადიან ეს ხალხი ამათ იმედზე არის ვინ არიან ეხლა ეს მათი გუნდი არიან ადამიანები რომლებიც ჯერ მოკავშირში იყვნენ, მე ნაციონალურ მოძრაობაში იყვნენ, დღეს ქართულ ოცნებაში, ღმერთმა მოახმაროთ ეს გუნდი, ხო? ამათ იმედზე არიან, უპერსპექტივო ადამიანების იმედზე, აი ვისგან შედგება, უპერსპექტივოები რო წავიდნენ, სად წავიდნენ, არ იციან. რატომ ახალგაზრდა ადამიანები არიან ცხოვრებაში? 80% პარლამენტი, აი იმის, რა ქვია, უმრავლესობის ბესელია.
კობახიძე კი არა, კობახიძე სინამდვილეში უმცირესობაშია. ანუ ბესელიას თანამოაზრე უმრავლესობაში არის ბევრად უფრო მეტი, ვიდრე კობახიძის, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის პარაზიტული წარმონაქმნი და მკვლევარის სხეული არის ძალაუფლების პარტია, მისგან დისტანცირება უჭირს. პარტიისგან არა, ბიძინა ივანიშვილი, ანუ პარაზიტების ესე რომ ვთქვა დაჯგუფებაა, რომლებიც კვებავს ხეულზე არიან, ესე რომ ვთქვა სხვა ზოგი მერკანტილური მოსაზრებებით, ზოგი კიდე რაღაც სხვა მოსაზრებებით და ამ კენჭისყრაზეც ეს გამოჩნდა. პარაზიტის ბუნება რაში? რა თქმა უნდა, აი პარაზიტის გამოჩნდა, რომ ბუნება თან ზვიად კვაჭანტირაძეს იცნობენამდე გაუჭirdათ მისთვის წინააღმდეგ ხმის მიცემა, ან იმის მომხრეობა, რომ ის ჩამოეცილებინა თანამდებობიდან და ზოგი საერთოდ არ შევიდა ალბათ დარბაზში ზოგმა კენჭისყრა რაღაც ეშმაკურად შეეცადნენ აეცილებინათ ეს დროებითი სისუსტე გამოავლინეს როგორც სიტყვია და მე დაუბაკუნეს ფეხები და ნუ ეხა მწად გმირობაზე ხელი ვეღარ მოაწერეს ხო აი ესეთ პატარა ადამიანებთან გვაქვს საქმე ეხა პარაზიტებს რომ პარაზიტის ბუნება რა არის ხო ის თუ კვებავს სხეულს შორდება კვდება უბრალოდ აი დღეს ქართულ ოცნებაში ესეთები არიან დარჩენილები ერთადერთი ნუ მეტნაკლებად ფუნქციონალური ჯგუფი არის ეს კობახიძის ჯგუფი ხო ნუ არ ვიცი რამდენი არიან კობახიძე მდინარაძე მათიკაშვილი სოფოკილაძე ანრი ოხანაშვილი რატიო ნათამიშვილი რომლებიც ნუ აი როგორ გითხრათ რა ნუ აი თქვენ კონკავშირი არიცი და მე კარგად ვიცი რა აი ერთი არაფრით განსხვავებულები ხო და თან მე არა მაღალი ხარისხის კონკავშირები არა და საშუალო რგოლის რა აი საწარმოების რა იმის რა ქვია კონკავშირის დივნების დონეზე აი ესეთი ვერც ინტელექტუალურად ვერც პროფესიულად ვერც იდეოლოგიურად მოდი ასე ვთქვათ მათ ახალ დაწყებული აქვთ არა აქვთ დიდი სტაჟი პოლიტიკური ცხოვრება ხო იცით აი იმ კრიზისებში კონკრეტულ პროცესში უნდა გამოიზარდოს პოლიტიკოსი და ამ პროცესში არიან ისინი ნუ შევხედავთ ეს შეიძლება მე გეთანხმები მე არც აი სხვა კლასს როცა კლასზე ვსაუბრობ ბესელია შემთხვევაში მას მოუწია ისეთი რაღაცების გავლა რომ მეტი ძალა შეიძინა როგორც პოლიტიკოსმა. ეს არის პრობლემა, რომ ეს ადამიანები ხო პოლიტიკაში არ ყოფილან. ხო ეს ადამიანები ვიღაცა მაიღო და დასვა ხო რაღაც ტენდერის თქვა ასე რაღაც ტენდერით მოხვდნენ. ხო არსაიდან მოვიდნენ, ამათ მასდამეც არც პოლიტიკის ინტერესი არ ჩქონდათ ალბათ ხო მანამდე ხო შეიძლება ზოგადად ქონდათ, მაგრამ ბუჩქებში იჯდნენ. არც ერთ პროცესში არც ოპოზიციაში არ ყოფილან ეს ცალკე თემაა, მაგრამ ოპოზიციას თავი გავანებოთ, საერთოდ პოლიტიკაში არ ყოფილან. მოიყვანა ვიღაცამ და დასვა. ეხლა ბიძინა ივანიშვილის დილემა რაში იყო საპრეზიდენტო არჩევნების პირველი ტურის შემდეგ, ხო, იმიტომ რომ საპრეზიდენტო არჩევნები ხო პიროსის აი გავიმარჯვეთო დღეს კობახიძემ დაიძახა. ეს ხო პიროსის გამარჯვებაა. ანუ იმდენად ძვირი გამარჯვება, რომელიც ძალიან ძვირი გიჯდება. რა თქმა უნდა, ყველაფერს კარგავ, მაგრამ იმარჯვება ამის ფასად. ეს ხო ჩანს უკვე, ხო, საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვება ქართულ ოცნებას რღვევის ფასად დაუჯდა. და ჩვენ ამ რღვევის პროცესში ვართ. ხო, ეხლა ესენი კი იძახიან, რომ არა და ერთიანობა, ეხლა კობახიძე რო იძახეს, ეს არის სააცილო, იმიტომ რომ კობახიძე ხო ეზიზღება იქ უმრავლესობის 80%-ს, ხო? კობახიძის სათქმელია ბიძინა ივანიშვილის მხრებიდან ჩამოსვლა არ უნდა ამ ხალხს, იმიტომ რომ რა ქნან მერე, ხო? რა ქნან, იმიტომ რომ პოლიტიკაში დამოუკიდებელი არსებობა არ შეუძლიათ. ეს ყველა სამიზნერო ეს კობახიძეა. ის კობახიძეც იმ ხარზე ზის ასე თუა. ამ ლოგიკით და ისიც ამ მისიაშია. მაშინ რატომ არის ის ყველა ეს თქვით კრიტიკული განცხადების სამიზნე და არა სხვა ვიღაც ხელის მიმჭერი. აი მე გეტყვით, იმიტომ რომ ის ხელის მიმჭერები ისინი არიან მედროვეები რა. დღეს ბიძინას მხრებზე არიან პარაზიტები, ხვალე ვიღაც სხვა გამოჩნდება და იმას გადააჯდებიან. და კობახიძე ხო ესეთი არ არის, ხო? კობახიძე არის იდეური, ესე რომ ვთქვათ, ერთგული პარაზიტი, ხო? რომელიც იკვებება ამ სხეულიდან, უნებრივია, მაგრამ სხვა სხეული ვერ წარმოუდგენია, სხვა სხეულზე, ნუ ეხლა მას პერსპექტივაც არ აქვს, მაგრამ და პოლიტიკური ამბიციებიც აქვს ამ დროს, ხო? მათ გონიათ და აქვთ ილუზია, რომ მათ, ესე რომ ვთქვათ, აქვთ პოლიტიკური მომავალი, პოლიტიკური პერსპექტივა, ხო? აი დღეს საოცარი განცხადებები გააკეთა, რა თქვა, რომ აი ჩვენო როგორცო საპრეზიდენტო არჩევნებში გავიმარჯვეთო, ანუ გამარჯვებათ
რომ ინსტიტუტი გადაარჩინეს. როგორც საპრეზიდენტო ინსტიტუტი გადაარჩინეთ, ისე გადავარჩენთ სასამართლო სისტემას. აი ნახეთ საპრეზიდენტოს კაი თავი გავარნებოთ. ესე იგი მურუსიძეს გადავარჩენა. ანუ ფაქტობრივად რას ამბობს? აი ნახეთ და მას ამის ჯერა რაც თავარია. მას ჯერა რომ სავლესგან ეხა ისინი გააკეთებენ პავლეს, ხო? ანუ მურუსიძის გაკეთილშობილების ჯერა და აი ეს რაღაცების ჯერა. მე არ ამგონია რომ ჯანმრთელ ადამიანს ჯეროდეს ამ ეს კი, მაგრამ ნუ ეხა ეს ხო რწმენით სადღაც ყოფნა, ანგარებით ყოფნას ხომ ჯობია. რეკლამის შემდეგ გავაგრძელოთ რა ჯობია. რეკლამა გვაქვს ახლა ეთერში და ჩვენ დავბრუნდებით ასევე ვისაუბრებთ ვის რა პერსპექტივა აქვს უახლოესი არჩევნებისთვის, რომელიც 2020-ია დაგეგმილი. ჩვენ დავბრუნდით ეთერში გია ხოხაშვილი და მე და ჩვენი ხამის ამბები 2020-ზე. კიდევ ჩავამეძინა პირდაპირ. მე ვცდილობ რომ სარეკლამო პაუზის დროს გავამხიარულო რომ ეს ვთქვათ ძილისპირულის დარქმევა იყო ერთი იდეა სხვათა შორის და ესე გამოვკვდით წამის ჩვენ ვისაუბროთ ცოტა შორია 2020-თან ამ შუაღამისასთან თუ ჩამოგეძინათ მით უმეტეს მაგრამ მაინც ვთქვათ რა პერსპექტივა არსებობს ვისთვის ვიდრე ამაზე ვილაპარაკებთ, საინტერესოა, აი რა ნიშნით ხასიათდებოდა ყველა წინა არჩევნები და ვგულისხმობ ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის დროს არჩევნებს. ხო, ნუ თუმცა დიდად არ განსხვავდებოდა. ხო, უბრალოდ მთავარი მოთამაშეები იცვლებიან ასე დროს. აი თქვენ ნუ ეხლა მან კი ერთ წრეზე ვტრიალებთ მუდმივად, ხო? ანუ პრინციპი არის მარტივი, შუა უნდა გაიკრიფოს. და ცხადდება ხელისუფლება და ახალ წამოჩიტული ოპოზიცია ათავისუფლებენ მთლიანად ველს ანუ უმტკიცებენ აუნჩელს რომ სამყაროში სხვა არაფერი არ არსებობს არსებობს ბოროტი და კეთილი და ამ შუას გაკრეფის პრინციპით მე მიდის ესე რომ ვთქვათ ამ ნიშნით მიდის მე პროცესი და ისინი იყოფენ ელექტორატს ხო ესე აკეთებდა შევარნაძე ასლან ნაბაშიძის სხვა შორის ტანდემი ესე მუშაობდა არჩევნების მაგრამ კრიზისის დროს ისინი ერთადაც მდგარან ასეთი ცვიხილეთ ანუ კეთილი და ბოროტი სადღაც ერთდება ესე სტრატეგია ხელისუფლება იწყებდა ან სეპარატიზმზე რიტორიკას ან ესე რომ ვთქვათ სახელმწიფო გადატრიალებაზე იქიდან მოდიოდა კორუფციაზე და ესე რომ ადამიანის უფლებებზე და ასე შემდეგ და ესე აკეთებდა იგივე ციკლი იყო შევარნაძე სააკაშვილი ხო ანუ აქედან კორუფციაზე იყო ლაპარაკი იქიდან სახელმწიფო გადატრიალებაზე მშვიდობიანად დასრულდა ну შემდეგი ციკლი იყო აი ეს ბადრის თემა იგივე სააკაშვილის მხრიდან იგივე შეთქმულების თეორია სახელმწიფო გადატრიალება რუსული ფაქტორია გადატრიალებაში დიქტატურა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ხო და დღევანდელი ხელისუფლება ზუსტად იგივე ტექნოლოგიას იყენებს ყველა არჩევნების წინ ჩვენ რას უყურებთ ხო უყურებთ არჩევნების იხსნება სისხლის სამართლის საქმეები იხსნება სახელმწიფო გადატრიალების მუხლით და არჩევნების შემდეგ ვინმეს გაახსენდა ორი საქმე აქვს აღძრული ამ ხელისუფლებას მოგვასმენინეს მიშა სააკაშვილის საუბარი ვიღაცასთან აღარც მუგზარ ციკლაურთან და ნუ აი სახელმწიფო გადატრიალება ცნობილი მუხლით გადატრიალების მუხლით რამდენიმე საქმეა სხვათა შორის დაწყებული საბუნებების რევოლუციაც ახლოს იყო საარჩევნო პერიოდთან პარალელურად ხელისუფლება იწყებს ესე რომ ვთქვათ მუდმივად გამოუძიებელი საქმეების გამოძიების ბოლო ეტაპს აცხადებს და სამი უნივერსალური პიროვნება ყავს ამისთვის ზურა ჟვანია რომ აი დღე-დღეზე გამოვიძიებთ პადრი ბატარკაციშვილი რომელზეც იყო ამ არჩევნების წინ ერთი საქმე განსახურდია გათვლა რა არის რომ ზვიადისტებს მოვიმხრობთ ხო ბადრის თემა ნუ პირდაპირ ურტყავს სააკაშვილს ანუ ანტიმიშას ისტორიიდან არის ისევე როგორც ზურას თემა აცხადებენ ამას ჩაითრევენ აი ამ სპეკულაციაში ოჯახებს ვისაც მოახერხებენ რა თქმა უნდა იმათ ალაპარაკებენ
და აი ეს ხო უკვე ცინიზმია, კაი შეთქმულების თეორია გავიგე, ყველაფერი გავიგე, გადატრიალების საქმე, რომელსაც ორი საქმე აღძურვა. ხო, მაგრამ ისინი ცდილობენ რაღაც მეხსიერებაზე გადაბიჯებას, გაღიზიანებას მეხსიერების და ამით რაღაც ტექნოლოგიური ნაბიჯია, რომ რაღაც ტიპის გადაწყვეტილების მიღებაში, ეს თქვა, მე გეთანხმები, დიახ. წაგეხმარონ ან ასე კი, შემდეგ. მაგრამ პოლიტიკაში თქვენ წარმოიდგინეთ არსებობს წითელი ხაზები. არ შეიძლება გარდაცვლილ ადამიანზე, რომელსაც ყავს ოჯახი, ყავს ახლობლები, ხო, სურათთანაც მეგობრობდი და ბადრისთანაც მეგობრობდი. ჩემთვის არის პირადი შეურაცხყოფა, როდესაც ხელისუფლება არჩევნების წინ ამაზე ლაპარაკს იწყებს. ამ საქმეების გამოძიებაზე. ამით შეურაცხყოფას მაყენებენ მე და მის მათ ოჯახებს, რა თქმა უნდა, ხო? და არჩევნების შემდეგ მეორე დღესვე დაავიწყდათ. აბა ვინმე ფიქრობს ამაზე, ან რამეს აკეთებს ამ თემაზე, ხო? აი ეს არის აი ამ თემებში გადაკვეთილია ცნობილი ტექნოლოგია არის ეს გახმაურებული საქმეები და კრისხატის შექმნა გამოკვეთა და მუდმივად მე გადატრიალება საუბარი რომ ის აი მე თუ არ დავრჩი ხელისუფლებას მე ვარ სტაბილურობის გარანტი იმიტომ რომ ის რაღაც ევოლუციური გზით შეეცდება რასაც სხვადასხვა მოწინააღმდეგე მხარეც ხშირად ეს თქვა წყალს უსხამს ამ იდეებს ამ მახეში პრინციპში ყველა არჩევნებზე ეგებოდა ჩვენი ამორჩეველი რატომ იმიტომ კი არა რომ ამ ნარატივში იჯდა, ხო? იმიტომ რომ დანარჩენი ოპოზიცია ძალიან სუსტი იყო, ალტერნატიული პოლიტიკური ცენტრების შექმნა საკმაოდ ჭირდა. ყოველთვის ჭირდა და ესენი ახერხებდნენ რესურსების გადანაწილებას და ამით მანიპულირებას. მაგრამ დღეს მე ვფიქრობ განსხვავებული სიტუაციაა. სანამ ვისაუბრებთ, ვილაპარაკებთ რა შეიძლება მოხდეს ამ არჩევნების წინ, ნახოთ მაინც ჩვენ გავაკეთეთ ნაკრები ბოლო რამდენიმე არჩევნების თარიღებით იქნება მითითებული, რომ ზოგადად გამოიკვეთოს რა ტიპის რიტორიკაა წინასაარჩევნოდ. და ინფორმაცია, რომელიც ახლა გახდა ცნობილი, ზუსტად 10 წუთის წინ YouTube-ზე ვიდეო გავრცელდა. ორი გვამი მჭირდება. მომიტანეს ორი გვამი. всё. ზურაბ ჟვანიას და რაულ იუსუპოვის ცხედრების ფოტოკოლაჟი სოციალურ ქსელში გუშინ საღამოს გავრცელდა. მასალა ჰაკიმ ფაშას სახელით დარეგისტრირებულმა მომხმარებელმა ატვირთა სახელწოდებით სააკაშვილმა მოკლა ზურაბ ჟვანია. მასალაში სპეციალური მონიშნით ხაზგასმულია, რომ ცხედრებს აღენიშნება დაზიანებები. 2014 წლის 27 მარტს 13 საათზე საქართველოს მთავარ პროკურატურაში მოწმის სახით დასაკითხად დაბარებულია საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. ალექსანდრე ჭეკაიძე ამჯერად ოპონენტების მხრიდან შეთქმულების მოწყობის საფრთხეზე საუბრობს. მინისტრმა ისაუბრა იმ შესაძლო ასე ვთქვათ საფრთხეებზე, რომელიც შეიძლება არსებობდეს ქვეყანაში. და ასე ვთქვათ იმ სურვილებზე, იმ მიუღწევ სურვილებზე, რომელიც შესაძლოა ქონდეს რომელიღაც ასე ვთქვათ არანორმალურ ადამიანს. ამ ქვეყანაში ჩვენი ხელისუფლების პირობებში ვერავინ ვერ შეძლებს რაიმე დესტაბილიზაციის მოწყობას. მე მაქვს ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ზოგადად მიხეილ სააკაშვილი არის ცნობილი როგორც ცნობილი დესტრუქტორი და მთავარი არეულობის შემომტანი, მაგრამ მე მინდა ყველა იმ ადამიანს უთხრა, რომ ნებისმიერი მათი მცდელობა რაიმე ქაოსის, რაიმე არეულობის შემოტანის დასრულდება მათთვის ძალიან ცუდად. ზუსტად სამ დღეში საქართველოში დასრულდება დიდი ხოციანობა. გეგმავს თუ არა ყოფილი სახელისუფლებო გუნდი რევოლუციას ინტერნეტში მორიგი ფარული ჩანაწერი გავრცელდა. მიხეილ სააკაშვილი ნაციონალური მოძრაობის წევრებს რევოლუციურ სცენარზე ესაუბრება. თბილისში вообще ისე ვქოთ, ბოკერია ხონდა, ბოკერია თქვი უნდა ყველაფერი სწორია, რაღაც რევოლუციურ სცენარისა ესე იძახ. ნაციონალური მოძრაობის ოფისებში გეგმება დესტაბილიზაცია, კონკრეტული გეგმა დგება ამასთან დაკავშირებით, კონკრეტული დაჯგუფებები იქნება, კონკრეტული ეგრეთ წოდებული დამატებითი ორგანიზაციები იქნება. არის ინფორმაციები, რომ რიგი პარტიებისა აპირებენ არჩევნების პერიოდში და არჩევნების შემდგომაც გარკვეულ პროვოკაციებს. მე მქონდა რა თქმა უნდა საუბარი შინაგან საქმეთა მინისტრთან და არის ინფორმაცია, რომ გარკვეული პოლიტიკური ძალები და არ გვინდა მე მგონი ყველამ თავისზე მიიღო მე და გუშინ დაიწყეს იქ ხუმრობები, რომ აი ახლა ჩვენ ვაპირებთ ამას და იმას. ეს არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, რომლის ინტერესებშიც შედის სიტუაციის რადიკალიზაცია.
არიან კონკრეტული პოლიტიკური ძალები საქართველოში, რომლებსაც რა თქმა უნდა აწყობთ დესტაბილიზაცია, თუმცა ხელისუფლება აქ არის იმისათვის, რომ აღკვეთოს ყოველგვარი ასეთი აქტები საქართველოში ჩვენ არ დაუშვებთ დესტაბილიზაციას. ხუთი მშავდებული და ერთი გამართრებული რეზონანსულ საქმეზე განაჩენი გამოტანილია. კუდისა და ძველი თბილისის პოლიციის სამმართველოს ყოფილი მაღალჩინოსნები პოლიტიკოსების პირადი ცხოვრების ამსახველი ფარული ჩანაწერების საქმეში დამნაშავეებად ცნეს. ბრალდებულებს კადრების მოპოვება შენახვას ედავებიან. აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდათ გლანის მერვე დაწესებულების ყოფილ თანამშრომლებს. საუბარია პატიმრების წამების საქმეზე. გამოძიება ბრალდებულებს პატიმართა მიმართ დამამცირებელ და არაადამიანურ მოპყრობას ედავება. ოფიციალური თბილისი კიევიდან პასუხსელი საქართველოს პროკურატურამ უკრაინის იუსტიციის სამინისტროს მიხეილ სააკაშვილის დაკავების და ექსტრადირების თხოვნით კიდევ ერთხელ მიმართა. ახლა ისინი ჩემზე შემდგომ საქმეებს ზრავენ მხოლოდ ერთადერთი მიზნით, რომ არც ვიფიქრო ჩასვლა საქართველოში. ვერ მოესწრებთ, მე ჩამოვალ საქართველოში და ამ ყველა პროგრამას მე განვახორციელებ ჩვენ გუნდთან ერთად. რამდენიმე წუთის წინ გავრცელებული ინფორმაცია უკრაინული საიტი მიხეილ სააკაშვილისა და თემურ ალასანიას სკანდალური ჩანაწერის აუდიო ვერსიის შემდეგ ამჯერად უკვე ვიდეო ჩანაწერს ასაჯაროებს. რამდენიმე დღის წინ აუდიო ჩანაწერში სააკაშვილი და ალასანია ბიძინა ივანიშვილის ლიკვიდაციაზე საუბრობდნენ და შეურაცხმყოფელი სიტყვებით მოიხსენიებდნენ ქართულ საზოგადოებას. პოლკოვნიკ სერგო თეთრაძის წამების საქმეზე ბაჩო ახალაიას განაჩენი გამოცხადდა, მოსამართლე მის დამნაშავეცნო და 9 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. საქართველოს პროკურატურის მიერ გახსნილია ბადრი პატარკაციშვილის მკვლელობის მომზადების ფაქტი. იმ გადაწყვეტილებით, რომელიც ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი, ჯაშუშობაში ბრალდებული ფოტორეპორტიორობის უდანაშაულობა სააპელაციო სასამართლომ დაამოწმა. გამომტყუნებელი გადაწყვეტილება გაუქმებულია. ბუნებრივია ფოტოგრაფები კმაყოფილები არიან იმ განაჩენით, რომელიც ცოტა ხნის წინ გამოცხადდა და ამბობენ, რომ 7 წლის შემდეგ მათთვის სამართლიანობა აღდგა. დავინახეთ რა ესკალაციის მზარდის საფრთხე. რისკების შესაძლებლობა და დესტაბილიზაციის რისკი ჩვენ ვიმოქმედეთ ისე, როგორც ვიმოქმედეთ. ჩვენ თვეებია ვამბობთ, რომ ნაციონალური მოძრაობის გეგმები არ არჩევნებს, არამედ რევოლუციურ სცენარს უკავშირდება. არ იყო სრული სურათი, მაგრამ დაახლოებით შტაბ-ეჭდილება შეიქმნა, რაზეა საუბარი. არქივი არის ძალიან კარგი. მე მიყვარს გიჟდები, წარსულში არქივში, ძველ განცხადებებში არის ყველაფერზე პასუხი. ცოტა წინწამსულიყავით, დავინახავდით, რომ სააკაშვილის ხელისუფლება ზუსტად იგივე ტექნოლოგიებით, იგივეს აკეთებდა იქაც შეთქმულებების თეორია, მეც ვიყავი სახელმწიფო გადატრიალების ერთ-ერთი ფიგურანტი, ბადრი პატარკაჩვილი, რომ გადატრიალებას აპირებდა ამ ქვეყანაში. და ზუსტად იგივე ტექნოლოგიებით ეს წინა საარჩევნოთ იწყება ეს რიტორიკა, არც ის საქმე არავის არ ახსოვს, ხო, მაშინ რომ გახსოვთ ეს ბადრის ამბავი და ეს საქმეებიც დევს თაროზე, ხო? ეს არის საარჩევნო ტექნოლოგიური თემა. გახმაურებული საქმეები, გადატრიალების მცდელობა და დესტაბილიზაცია, რაღაც აპოკალიფტური სურათი შექმნა და რაც თავარია, მეორე პოლუსიც თავის სარგებელს პოულობს ამაში, ხო? მეორე პოლუსი რაზე აპელირებს კორუფციაზე, აპელირებს დაუშვათ ადამიანის უფლებებზე და პოლიტპატიმრებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ისინი ეს არის შულერული თამაში ორ ხელში, პროპაგანდა და კონტრპროპაგანდა, ამით ისინი ერთმანეთს კი არ ებრძვიან. ორივეს აქვს თავის ინტერესი ამაში, ხო? ისინი იშორებენ დანარჩენ პოლიტიკურ ელიტას, აქრობენ სივრციდან, ანუ მთლიანად ავსებენ, ესე რომ ვთქვათ, საინფორმაციო ველს, მოსახლეობას უქმნიან განცდას, რომ მხოლოდ ეს დაპირისპირებაა სამყაროში. სხვა არავინ არ არსებობს, ხო? პოზიტიური დღესწესრიგი არ არსებობს და შუას გაკრეფის პრინციპით ან ეს სხვა გამოსავალი არ არის, ხო? აი ამას შუა სისუსტეებზე სხვა პოლიტიკური ძალების სისუსტეები ხომ არ განაპირობებს ამას, იმიტომ რომ აი უყურეთ აი ხა ჩვენ იმაზე ვლაპარაკობდით იგივე მოცემულობა გვაქვს და 2000 წლში იგივეა მოსალოდნელი, თუ ეს აღარ მოხდება. ჩვენ მოვისმენთ ისევ რაღაც ტიპის გახმაურებულ საქმეებს, თან ვთქვათ, როგორ აწყობს ვიღაც გადატრიალებას და შემოდის გვირაბით შემოვდივარო თავადაც ამბობს ახლა მთლად. კი, იმიტომ რომ ის ნოყიერი ნიადაგია მიშა სააკაშვილი ახლა კი ვიღაც ამბობს რომ გიჟია, მაგრამ გიჟი არ არის ნამდვილად, ხო? მას აქვს თავისი ინტერესი. აი ამ თავისი რიტორიკით, საკმაოდ ექსცენტრული რიტორიკით, თითქოს
თითქოს ლოგიკურად არ უნდა აწყობდეს, მაგრამ მეორე მხრივ მან იცის რომ ის ხელისუფლებაში იცოდა რომ ხელისუფლებაში ვერ მოვიდოდა, მაგრამ მისი ამოცანა არც იყო ხელისუფლებაში მოსვლა. აი ამ წლების განმავლობაში მისი ამოცანა იყო მთავარი ოპოზიციონერად დაფიქსირება, ანუ მეორე პოლუსად დარჩენა და მან თავისი ამოცანა გადაწყვიტა. ჩვენ უვიტყვით იმას, რომ მიშა სააკაშვილმა ამოცანა ვერ გადაწყვიტა, ხო? გადაწყვიტა ნაციონალური მოძრაობა საუბედუროდ დღესაც მეორე პოლუსია, ხო? ამ პოლიტიკურ ელიტაში, ანუ სხვა ვინ არის, ხო? თუმცა განსხვავება რაშია? ჩემის აზრით, იმიტომ რომ ამათი ჯამური მაჩვენებელი, აი ამ ორი პოლუსის ჯამური მაჩვენებელი სულ იყო 50%-ზე მაღლა. იყო დანარჩენი პოლიტიკური ელიტა, მაგრამ მათი ობიექტური მაჩვენებელი, ხო, თავისი რესურსებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ იყო 50% პლუს მინუს, აი ესე ტრიალებდა. და დღეს არის მაქსიმუმ 35%, ანუ ისინი უკვე ჯამურად აღარ არიან ლეგიტიმურები. ანუ ამომრჩევლის უმრავლესობა ამბობს, რომ აღარ ჩვენ მინდიხარ და აღარ ჩვენ მიდიხარ. ამით არის ეს ვითარება უნიკალური. რა შეთავაზება არსებობს, აი მენიუში რა არის სხვებისთვის? შუასთვის ან მათთვის, ვისთვისაც არც ერთია მისაღები და არც მეორე. ანუ ხელისუფლების შეცვლის წინაპირობა თუ არა, ყოველ შემთხვევაში, რა სერიოზულად შესული, თქვა ამ ორპოლუსიანი სისტემის დანგრევის რესურსი ვის შეიძლება გქონდეს. ჩემი აზრით, ხელისუფლების შეცვლა საქართველოში ემოციურ ფაქტორს უკავშირდება, რაღაც ტიპის მოძრაობას, კოალიციას, აი ემოციურად რაღაცის შექმნას და არა კლასიკურ, ეს ვთქვათ, პარტიებს და მათ სტრატეგიას გრძელვადიას. რაღაც სჭირდება, მუხტის შექმნა სჭირდება, რომ მოახერხოს ვინმემ აი ამ ორპოლუსიანი სისტემის დანგრევა. მე ვფიქრობ, რომ პირველი აი სანამ ამაზე გადავალ, გეტყვი რომ ორპოლუსიანი აღარ არის უკვე სისტემა. ხო, ესენი აი ამ თამაში მივიდნენ იქიდან, რომ ერთი პოლუსი დარჩა. რატომ დარჩა ერთი პოლუსი და რატომ არის აი დღევანდელი კენჭისყრა ფატალური შეცდომა ქართული ოცნების, ხო? ანუ მურუსიძის ლეგიტიმაციით, ანუ გადმობარებით ნაციონალური მოძრაობის სამართალ მემკვიდრეობა გაიფორმა ქართულმა ოცნებამ დღეს უკვე. იმიტომ რომ მართლმსაჯულების აი ეს მანკიერი სისტემა, ხო, ანუ სისტემური მანკიერება ნაციონალური მოძრაობის მთლიანად გადმოიბარა და გამოაცხადა თავისი თავი სამართალ მემკვიდრედ, ხო? დღეს რეალურად ესე რომ ვთქვათ, ხელისუფლებაშიც ნაციონალური მოძრაობაა, რომელსაც ქვია ქართული ოცნება. ნამდვილი ქართული ოცნება გარიცხეს უკვე პარტიიდან, აღარ არიანი, ხო? ანუ და გვეუბნებია, რომ ქართული ოცნება დღევანდელი ვინ არის? ეს არის კოლექტიური მურუსიძე. ეს გვითხრეს, ხო? აი ეს არის მათი ფატალური შეცდომა. შესაბამისად, ეს ორპოლუსიანობა უკვე აღარ არის დამაჯერებელი. კეთილი და ბოროტი, ბრძოლის იმიტაცია პროპაგანდას აღარ შეუძლია, ორივე აღარ იმუშავებს. ხო, ორივე ბოროტია უკვე. ამორჩეული საშუალო, ორივე ბოროტია, ორივე არის ნაციონალური მოძრაობა სისტემის გაგებით, არა სახელის გაგებით და მიშა გრიშას გაგებით. არამედ სისტემური მანკიერების. მე კეთილი ვარ და ბოროტი მოდის ეხლა და ბოროტის მოსვლა თუ არ გინდათ მე მომეცით ხმა, ეს აღარ იმუშავებს. აღარ არის, აი მე მეცაც გეტყვით, ხო, აი უნიკალური ადამიანები, რომლებსაც აი ბურჯგლავდათ დაუშვათ ბოკერიას დანახვაზე. ხო? ძალიან ბევრი ადამიანი და ქართული ოცნების ხარდამჭერი იყო. დღეს ბოკერიას უფრო ესე რომ ვთქვათ, შვიდად უყურებენ ვიდრე კობახიძეს. აი ჩემს თითქმის ყველა ესეთი გახდა. აი შეგეძლოთ ეს რაღაცის წარმოქმნა ერთ წლის წინ, რატომ? იმიტომ რომ სისტემური მანკიერება ამათმა გადმოიბარეს. დღეს პრობლემა ბოკერია კი აღარ არის ამ ქვეყნის. ამ ქვეყნის პრობლემა კობახიძეა. რატო? იმიტომ რომ დაშავება ადამიანის ხელისუფლებას შეუძლია. კი, იმან გუშინ დააშავა და ეს დღეს მიშავებს. შესაბამისად, ამაში ხედავენ უფრო მეტ პრობლემას ვიდრე იმაში. და ანტიმიშას ფაქტორი არის არის ოცნება, არის ნაციონალური მოძრაობა. ვხაზავთ ორივეს. ორივე არის ნაციონალური მოძრაობა. არჩევანი. აი მაგალითად ეხა იკვეთება თავისუფალი დემოკრატების და ევროპული საქართველოს ალიანსი. არ არის გამორიცხული იქ იყოს შენების მოძრაობა. ცალკე ჯგუფად ყალიბდება ოცნებიდან გარიცხულები, როგორც თქვენ ამბობთ, რომელსაც ოცნებაზე ხელჩაქნეულთა ნაწილის მიმხრობა შეუძლიათ. აი
მაგრამ ეს მაინც არც ერთი არა, რაღაც ტიპის აი ეს მუხტი, რომელზეც მე ვამბობ, რომ აი ეს მუხტის შეტანა უყვართ, აი არჩევნების წინ ძალიან ემოციური ფაქტორებიც მუშაობს. აი ვის შეუძლია ამის შეტანა? ჩვენი პოლიტიკური ელიტა, ხო, არის ღრმა კრიზისში, რა მთლიანად მოვით ესე ვთქვათ, ხო და ვერანაირად ვერაფერი ვერ ლაგდება, იმიტომ რომ მთლიანად კომპრომეტირებულია და სიახლეა საჭირო. ამიტომა რომ ქართულმა ოცნებამაც ახლა დაიწყო უპერსპექტივო პროექტი ახალი სახეების ნაციონალური მოძრაობამაც იგივე გამოაცხადა ასევე ახალი სახეები ჭირდება ანუ აი ამ ქუჩაში რო აგდია ამ ხელისუფლების ამ ძალაუფლების აღებას ხო აი 65%-ის შეწოვას და კაპიტალიზაციას ჭირდება ახალი ენერგია ხო არა კომპრომეტირებული მაგრამ ჩვენთან ვამბობთ რომ ეს ახლები ესე ადვილად ვერ ერთვებიან პოლიტიკურ პროცესში იმიტომ მე მაგალითად ძველი ნაცნობი ადამიანი მირჩევნია პოლიტიკაში იმიტომ რომ ვიცი მინახავს ან აქციაზე მინახავს ან ხელისუფლებაში ვიცი როდის როგორ იქცევა, ანუ ნაცნობია ჩემთვის, ამიტომ ვენდო არ ვენდო, უფრო კარგად ვიცი. აქ ყველაფერს ეხა ამ არჩევნებზე განსაზღვრავს დღის წესრიგი, ხო? ანუ დანარჩენი ოპოზიციის დღის წესრიგი და თუნდაც ნაციონალური მოძრაობაც ავიღოთ, რა არის ეხა მთავარი, ხო? მთავარი არის პროპორციულ არჩევნებზე გადასვლა, იმიტომ რომ ჩვენ თუ გვინდა აი ამ მანკიერი წრიდან, ხო? უახლესი ისტორიის მანკიერი წრიდან გამოსვლა, ეს არის მულტიპარტიული დემოკრატია. მულტიპარტიულ დემოკრატიაზე ჩვენ რო გადავიდეთ, ამას ჭირდება 2000 წუთში უკვე პროპორციული არჩევნების ჩატარება და სხვა შორის პარტიებმა გამოაცხადეს კიდევაც, რომ ეს არის მათი პოლიტიკური დღის წესრიგი. პარტიებმა ასევე ისიც თქვეს, თუ არ გადავლენ პროპორციულზე, ჩვენ მოვახერხებთ, რომ მაჟორიტარული სისტემის პირობებში ისეთი ტიპის, ესე ვთქვათ, სტრატეგია დავდოთ, კოორდინაცია, რომ ვერ გაუვიდეს ხელისუფლებას. ეს არის ძალიან საინტერესო გეგმა. აი უყურეთ რა ხდება. ანუ ან უნდა მიაღწიოს პოლიტიკურმა ელიტამ, როგორც მარჯვნივ, ასევე მარცხნივ, ხო, კონსერვატორები ავიღოთ, ლიბერალები ავიღოთ, პროევროპული, რაც გინდათ ის დაარქვით, ხო? ეს არის საერთო დღის წესრიგი. მიუხედავად იმისა, რომ ეს პარტიები შეუთავსებლები არიან, ხო? პროპორციული არჩევნები არის ყველას ინტერესებში და პროპორციული არჩევნები თუ ვერ გაიტანეს პოლიტიკური ფასი იმხელა უნდა გადაიხადოს ხელისუფლებამ ამაში რომ აი ის მაჟორიტარებიც გაექცენ. ეს არის აბსოლუტურად რეალისტური ამოცანა. რაც შეეხება პოლიტიკურ ცენტრებს, მე ვფიქრობ, რომ მინიმუმ აქ მესამე ძალაზე, როდესაც საუბრობთ, აქ არ არის ლაპარაკი ერთ პარტიაზე, ვერც მოხდება ერთი რაღაცა მთლიანად გაერთიანება ოპოზიციის. რატო? იმიტომ რომ იდეოლოგიური სხვაობაა ძალიან დიდი, ხო? ჩვენ გვყავს ესე რომ ვთქვათ, კონსერვატულებს და მეტნაკლებად დამსხვილება რაღაც. ხო, მინიმუმ ორი ცენტრი უნდა გაჩნდეს ესეთი. და მულტიპარტიული არჩევნების შემთხვევაში, ხო? მე ვფიქრობ, რომ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ჯამურად აღმოჩნდებიან უკვე უმცირესობაში და უკვე საუბარი უნდა დაიწყოს. შემდეგ წავა, ბევრი იქნება პარლამენტში ამ ლოგიკით, ბევრი მოხდება. სულ არ არის გამორიცხული, რომ ყველაზე მსხვილად ისევ მაინც ოცნება იყოს და ნაციონალური მოძრაობა. შემდეგ იმ ბევრიდან მიმხრობის რესურსი, ხომ იცით როგორ არის, ვის ექნება, ვისაც ფინანსური რესურსი აი ბიზნეს ევანიშვილი რას ფიქრობს? აი საინტერესო თემა შეეხეთ. თუ გინდა დავამთავრე და მე დავამთავრე, კი. მაგაზე გეტყვი რას ფიქრობს, არ ვიცი. ფიქრობს, რომ ის უყურებს როგორც ბიზნესმენი. ნუ ხდება რომ პრობლემები აქვს, ხდება რომ აღარც აქვს ელექტორატის იმედი. ანუ ის რომ ეხა პოზიტიურ დღის წესრიგს შექმნის და რაღაც ახალი სახეები და ღარიბაშვილი გააბწყინებს იბერიას, ამას ბიზნეს ევანიშვილი რა თქმა უნდა არ ფიქრობს, ხო? ის ფიქრობს ეხა იმაზე რომ მოახდინოს რესურსების მონოპოლიზაცია, ერთის მხრივ ადმინისტრაციული რესურსების და ამაში ჭირდება მართლმსაჯულება, ხო? იმიტომ რომ მართლმსაჯულება არის მას კარგად ესმის რომ რაც არ უნდა ძალოვანი ჭანჭიკები მოუჭიროს, ხო? თუ მართლმსაჯულება მისი კონტროლის ქვეშ არ იქნა, საქმე გაუფუჭდება ბოლოში. რაც არ უნდა იქ კერონ და ატორი გადამწყვეტ ადგილას გაფუჭდება. ხო, გაუფუჭდება საქმე და მეორე მხრივ აკონტროლოს ფინანსური ნაკადები ქვეყანაში, ხო, რომ ემან ვიღაცას თვალის სხვაგან არ გაექცეს. ფინანსური ნაკადების კონტროლის თვალსა, აი TBC-ის საქმის ერთ-ერთი მიზეზი, არა მთავარი, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ რა თქმა უნდა, ეს არის გზავნილი, მარტო TBC-ის კი არა, კაცო. მთელი ბიზნესისთვის, ეგრე TBC-ის ამას რო უშვები, თქვენ უარეს გიზამთ. ამიტომ არც კი გაიფიქროთ სადმე ერთი თეთრის გაშვება, ხო? ანუ მონოპოლიზაცია რესურსების
ეხა ის არავისთან არ დაიწყებს მოლაპარაკებებს, რაღაც პარტიებთან და კოალიცია და ვიღაც ახლები, ამაზე არ დაიწყებს, ხო? ის ეხა შეხედავს როგორც ბიზნესმენი. არჩევნებამდე 6 თვით ადრე დაახლოებით გადახედავს პოლიტიკურ ლანდშაფტს, რა სურათი დაჯდება და გადაწყვეტს, რომ რაც მისთვის საჭირო ადრე დაჯდება ეს სურათი. საქართველოს რაღაცა ერთი კვირით ადრე შეიძლება რაღაც დაჯდეს. 6 თვით ადრე, ნუ მეტნაკლებად პროგნოზირება და იქნება. კაი 6 თვე 4 თვე ავიღოთ, ხო ესეც საკმარისია. და რა სიზარს? და ბითუმად იყიდის, რაც დაჭირდება. იყიდის რა, ეხა რა, ვერ გავიგე რა, ჩვენ პოლიტიკურ ბაზარზე პარტიები არ გაყიდულან თუ რა მოხდება, ხო? კაი ბევრისთვის ბიზნესია დღეს პოლიტიკა, ხო? რამდენი შეიძლება პარლამენტს გარეთ ყიდვა, მაგრამ პარლამენტში თუ ფინანსებს მოიშველიებს ის გასაძლიერებლად, რატომაც არა მოიმხრობს უკვე პარლამენტში შესული ძალები და იმას ვინც სჭირდება, იმიტომ რომ წინა საარჩევნოთ მაინც ეს თქვა პარლამენტში ვერ გავიგე, პარლამენტში შესული მერე კოალიციისთვის, მერე გამსხვილებისთვის, იმიტომ რომ მერე უკვე გვიან იქნება, გვიან იქნება, იმიტომ რომ მერე უკვე მოცემულობა ჯერ ისეთი უფრო ძვირიჯდება, ხო, უკვე გამარჯვებულის ანუ ბიზნესიც ხო თვლით არის, ფული თვლით არის, ეგრე სად არის, ხო, ეხა პარლამენტ შესულზე შეიძლება არჯერ მეტი დაუჯდეს. ანუ პროგნოზირებადია რამდენიმე თვით ადრე, უყურებ კონფიგურაციას, ზომავ, ვინც ad არის, როგორ არის და შენთვის სასურველ კონფიგურაციის შექმნას შეეცდები. ეს თქვენ რეალობას ხსნით თუ ეს თქვენ ხსნით რა ხედვა შეიძლება გქონდეს ივანიშვილს? მე ვფიქრობ, რომ ესეთი ხედვა უნდა გქონდეს ეს. ხომ იცით რომ ხანდახან შეიძლება ფულიც არ იყოს გადამწყვეტი. მეც გეთანხმები, ხო? მე ვფიქრობ, რომ იქ გათვლა არის ამაზე, მაგრამ ამასთანავე ვფიქრობ, რომ ეს აღარ გამოუვათ. იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ივანიშვილი და აი ეს ჯგუფი ვერაფასებს ობიექტურ რეალობას. ვერაფასებს ობიექტურ რეალობას, იმიტომ რომ იმ 6 თვით ადრე თვითონ ქართული ოცნება უკვე ისე იქნება მინგრეული იმ პერიოდისთვის. საყიდლად კი არა, ვინსად გარბოდეს, აი შეიძლება საამისოდ კონდეთ საქმე რა, იმიტომ რომ ეს ამ დეგრადაციის პროცესს ვერ აჩერებენ. ახალ სახეებს იძახიან, მაგრამ აი ნახავთ ჩვენ, ხო, 2-3 თვის თავზე ვნახოთ ერთი ახალი სახე მაინც თუ გამოჩნდა ქართულ ოცნებაში, იმიტომ რომ პერსპექტიული, წესიერი, გულანთებული ადამიანები ქართულ ოცნებაში აღარ წავლენ, აღარ არის იქ ეს მიზიდულობის ცენტრი აღარ არის. აი აგერ წასული კაცი ამბობს, რომ მეზობლები სხვანაირად მესალმებიან და რა თქმა და ფულზე გაყიდული კაცი. სხვა ტიპის ემოციური ერთ-ერთი შეუძლიათ ისე იყიდონ, ვიღაცა იყიდონ, მაგრამ ფულზე გაყიდული კაცის პოლიტიკა არ გაიშვა რა. ხო, კარგად ვიცით, ფულზე ვინც იყიდება იმის თვალებში ნაპერწკალი არ არის. არ არის და ჩვენმა აუნჩელო ეს მაინც ისწავლა რომ ეს ნაპერწკალი დაინახოს. აი რაღაცა ემოციური მუხტი არის. რა თქმა უნდა, აბარა. რაღაც მომენტში გადამწყვეტი. გაყიდულ კაც პირდაპირ სახეზე აწერია რომ გაყიდულია. რამდენი საუბარია? შორია 2020-მდე. ამიტომ, მაგრამ მაინც საინტერესოა რაღაც ტიპის პერსპექტივა იკვეთება კონტურები და ხვალ როგორც გითხარით შესაძლოა ევროპული საქართველოს და თავისუფალი დემოკრატების ალიანსიც ვიხილოთ, ამას მოგიყვებიან უკვე ხვალ დღის ამბებში ჩვენი წყვილი გემშვიდობებად მომდევნო 4 შაბათამდე.